საინტერესო პრეზენტაცია გულოდება, როგორც საკპირდით, ამჯერად ჰაერში ტყვის შემცველობასთან დაკავშირებულ თემაზე გეგმავთ საუბრის გაგრძელება. სტატისტიკის ეროვნული სამსახური გაეროს ბავშვთა ფონდთან ერთად მოსახლეობის მასშტაბურ კვლევას იწყებს, რომლის მიზანიც ქვეყანაში ოჯახების, ქალების და ბავშვების მდგომარეობის შესახებ მნიშვნელოვანი მონაცემების შეგროვება. კვლევა საქართველოში 20 სექტემბრიდან დაიწყება და 20 დეკემბრის ჩათვლით გაგრძელდება. ქვეყნის მასშტაბით კი 14000-ზე მეტ ოჯახთან ინტერვიუებს, სასმელი წყლის ხარისხის დადგენას და 2-დან 7 წლის ბავშვების ტყვის შემცველობაზე სისხლის შემოწმებას გაითვალისწინებენ. რატომ ახლა და რატომ საერთოდ ეს კვლევა? რამდენად მძიმე შეიძლება იყოს შედეგები? როგორია მოლოდინი? ამაზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებ გოგიტა თოდრაძე, საქსატის აღმასრულებელ დირექტორს და თინა ბაუმს, გაეროს ბავშვთა ფონდის სოციალური პოლიტიკის სპეციალისტს მასპინძლობთ. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. ამ პრობლემას იმდენად რაღაც ალყა ერტყმევა, რომ მე მგონი რაღაცა გვეშველება და უნდა ეშველოს. ვიზიარებ ჩემ ოპტიმიზმს ფილადრიან. უნდა გვეშველოს. მე პირველ რიგში ამ კვლევისაგან ველოდები ძალიან ყბადაღებულ კითხვაზე პასუხს, გიორგი, რომელიც მუდმივად არის საჯილდოა ქვა. რეალურად არის თუ არა ტყვის შემცველობა პრობლემური ქვეყანაში და ხშირად სპეკულირების საგანიც ხდება ხომ, მეტყველო, ყველა ორგანიზაცია, რომელიც დაკავშირებული არის, ან კომპანია დაკავშირებული არის შესაძლო პრობლემის სათავესთან, ან ამის შემოწმება ასთან განსხვავებულ ინფორმაციას გვაწვის. თქვენგან მაინტერესებს კომპეტენციის ფორმებში გოგიტა და თინა გვეტყვიანავთ. თქვენგან მაინტერესებს თქვენი ამ კვლევის ჩატარების მიზანი. არის თუ არა ამ კითხვაზე ზუსტი პასუხი და ელემენტარულად ამ დროისათვის კონკრეტული წერტილის დასმა იმასთან დაკავშირებით, დღეს გვიდგას თუ არა ეს პრობლემა ტყვის სისხლში შემცველობასთან დაკავშირებით. სალამი, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის. როგორც მოგეხსენებათ, ეს მიქსი, ანუ მრავალ ინდიკატორული კლასტერული კვლევა, ეს არის გლობალური კვლევა, რომელიც მხოლოდ საქართველოში არ ხორციელდება, უკვე 109 ქვეყანაში არის განხორციელებული, 90 წლებიდან მოყოლებული და 300-ზე მეტი კვლევა არის განხორციელებული. საქართველოს კვლევა განსაკუთრებით კომპლექსურია, იმიტომ რომ დაემატა ტყვის კომპონენტი. კვლევა არის მრავალფეროვანი, ძალიან ბევრი ინფორმაციას მოგცემს, მათ შორის მდგრადი განვითარების ბიზნესის შესახებ, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტია ქვეყნისათვის. რაც შეეხება ტყვიას სისხლში, აქ ჩვენი მიზანია, რომ დავადგინოთ პრევალენტობა, ანუ გავრცელების მაჩვენებლები ბავშვებში. წყაროებზე ჩვენ აქ საუბარი არ გვექნება კვლევის ფარგლებში და გვექნება უბრალოდ დავადგინოთ მაჩვენებელი, რასთან გვაქვს საქმე, რა მაჩვენებელი. საინტერესო მეთოდოლოგია და ეს გეოგრაფიული არეალი. ერთი შეხედვით მთელი საქართველოს მოცვა, მაგრამ მეორე მხრივ როგორ ირჩევთ ადგილებს? არის თუ არა გათვალისწინებული იგივე გარემოს დაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული თუ დამუშავებული მონაცემები, ან რა პრინციპით ხდება ამ შემთხვევაში შერჩევა საკვლევი ობიექტების? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს, მადლობას გიხდით. მოწვევისთვის. მოკლედ, შერჩევა ხორციელდება მეცნიერულად დასაბუთებული და საერთაშორისო აღიარებული მეთოდების საფუძველზე. ამ შემთხვევაში სახელზე გვაქვს ორსაფეხურიანი სტრატიფიცირებული შერჩევა, ანუ მთელი ქვეყნის ტერიტორია პირველ ეტაპზე იყოფა სააღწერო უბნებად, ну დაახლოებით 12000 სააღწერო უბნად. ჯერ პირველ ეტაპზე ხორციელდება რეგიონების მიხედვით სააღწერო უბნის შერჩევა სხვადასხვა კრიტერიუმის, სხვადასხვა პარამეტრის გათვალისწინებით, ხოლო შემდეგ თითოეული სააღწერო უბნიდან ხორციელდება შემთხვევითი მეთოდის მიხედვით გამოსაკვლევი შინამეურნეობების გამოკვლევა. ანუ როგორც თქვენ ახსენეთ, 14000 შინამეურნეობა შერჩევაში, უნდა აღინიშნოს, რომ დაახლოებით ამ 12000 სააღწერო უბნიდან 700 უბნის შერჩევა ხორციელდება და თითოეულ უბანში 20 შინამეურნეობა გამოიკითხება. უნდა აღინიშნოს, რომ ეს მეთოდი და ეს ზომა საკმაოდ მაღალი ხარისხის შედეგებს აძლევს, მათ შორის რეგიონების დახასიათების შესაძლებლობასაც იძლევა. გამომდინარე იქიდან, რომ ინფორმაცია ჩამოთვალე, რომელიც ამ კვლევის შემდეგ უკვე ხელმისაწვდომი გახდება. ეს არის წყლის ხარისხი, გამოკითხვა და სისხლთან დაკავშირებული. რას მოდი თქვენ გითხარით უფრო ზუსტად? ჩვენში რა ინფორმაციას მივიღებთ? პირველ რიგში აღნიშნული კვლევის შედეგად ჩვენ გვეწოდინება მონაცემები ოჯახების მდგომარეობის შესახებ,
განათლების, ჯანდაცვის მდგომარეობა, ბავშვის მზრუნველობა, ადრეული ქორწინება, ენერგორესურსების მოხმარება მათ შორის, ინფრასტრუქტურა, გარემოს დაცვა. გარდა ამისა, კითხვარში სპეციალური მოდულის სახით არის წარმოდგენილი იძულებით გადაადგილებულ პირთა შესახებ ინფორმაცია. ასევე ეთნიკური ჯგუფებს მოიცავს გამოკლება. Და უნდა აღინიშნო ზოგადად, რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს საუკეთესო საშუალებაა კვლევა, რომ წყლის ხარისხი დადგინდეს მაშინ ნაწლავის ჩხილის შემცველობასთან დაკავშირებით და ყოველი მეოთხე ოჯახის გამოკვლევა ხდება ამ თვალსაზრისით და ასევე 2-დან 7 წლამდე ასაკის 1500-ამდე ბავშვს გამოვიკლევთ, რომელიც მოგცემ შესაძლებლობას განსაზღვროთ ბავშვების სისხლში წყლის შემცველობა. Рамდენ ხანში შერჩევის პრინციპი როგორ იქნება? ანუ საერთაშორისო დაღერბულ ნორმებზე არა. Ара, вот იქნება თუ არა იმის საშუალება, რომ მოყვნენ ეს ადამიანები იგივე ენთუზიაზმით ამ იმას, ანუ 1500-ზეა საუბარი, ალბათ მინიმუმ გასაგებია და ანუ თქვენი შეარჩევთ არის უკვე წინასწარი მზადება. რა თქმა უნდა, ინსტრუქცია მისი არსებობს. კონკრეტულად განსაზრულია უკვე სია იმ 14000 შინამეონეობის, რომელიც უნდა იქნეს გამოკითხული. აქედან ყოველ მეოთხეში მოხდება წყლის სინჯის აღება და მისი ლაბორატორიული შემოწმება, რაც შეეხება შინამეონეობებს, რომელშიც არის 2-დან 7 წლამდე ასაკის ბავშვები, სპეციალისტების მიერ, ფლებოტომისტების მიერ მოხდება მათგან ვენიდან სისხლის აღება, რა თქმა უნდა, მშობლების თანხმობის შემთხვევაში და მათი დიახ, რა თქმა უნდა. სულ ჯახში 1500 ბავშვი. სულ ჯახში არის მაგალითად 3 ან 4 ბავშვი, აქედან შემთხვევაში შერჩევის პრინციპით მხოლოდ ერთ ბავშვზე იქნება ეს ანალიზი ჩატარებული, იმიტომ რომ როგორც ვიცით ამ ტყუის ანალიზში განსაკუთრებით ჩართული არის სწორად ჩვენი საზოგადოებრივი ჯანდაცვის ინსტიტუტი, ასევე არის ჩართული იტალიის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ინსტიტუტი, ასევე არის ემორის უნივერსიტეტი ჩართული, ანუ ძალიან კომპლექსურია აქეთ ამხანაც ჩართვა და აქ ჩვენ რომ ერთ-ერთი ბავშვის ანალიზი საკმარისია იმისათვის, რომ ზოგადად ოჯახში რა მდგომარეობა ეს დადგინდეს და რა თქმა უნდა მე ქვეყნის მასშტაბითაც. თქვენ საერთაშორისო გამოცდილება ახსენეთ და ის კვლევები, რომელიც 90-იან წლების შემდეგ არაერთ ქვეყანას ჩაუტარებია. წინასწარ მოლოდინებზე მე დავანოს დაახლოებით, თქვენს დარწმუნებულია, რომ სხვადასხვა ქვეყნის მაგალითებზე დაკვირვებით, იგივე ეკონომიკური, პოპულაციური თუ სხვა გარემოებების თანხმობრივ შემთხვევაში გიქნება წინასწარ მოლოდინება. რომელიმე ქვეყნის მაგალითი, რომელიც საქართველოს შეესაბამება ამა თუ იმ ახასიათებლით, რაც ჯამში ამ სტატისტიკურ მონაცემების საერთოს ადგენს ხოლმე. შეგიძლიათ თუ არა გაგვიზიაროთ და საქართველოს შემთხვევაში რა მოლოდინები გაქვთ? ეს რა არის? ეს არის მეექვსე რაუნდი, რომელიც ახლა ხორციელდება, ასე ვთქვათ, ანუ სტრახდებოდა მას მერე რაც მიქსი შეიქმნა, ყოველ ჯერზე ხდებოდა მისი განახლება. მეექვსე რაუნდში ქვეყნებმა ახლა დაიწყეს მონაწილეობა, ამიტომ მეექვსე რაუნდის შედეგები ჯერ მსოფლიოს მასშტაბით არა გვაქვს ცნობილი, იმიტომ რომ დრო შეჭდება, როგორც იცით. ჩვენს რეგიონში, ანუ აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში, სადღაც 8-10 ქვეყანა ასევე მიიღებს მონაწილეობას ამ კვლევაში და შედეგები პრინციპში საქართველო იქნება პირველი, საიდანაც შედეგები ამოვა მეექვსე რაუნდიდან. და ჩვენი მოლოდინები არის მრავალნაირი, იმიტომ რომ როგორც უკვე ბატონმა გოგიტამ თქვა, კვლევა ძალიან ბევრი ინფორმაციას გვაძლევს, მათ შორის ბავშვის განვითარებაზე, აღზრდაზე, ოჯახების მდგომარეობაზე, ქალების მდგომარეობაზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ აღვნიშნო, რომ ამ კვლევის ნაწილი არის კაცების კითხვარი არის ცალკე და მინდა ვიცარგებლო თქვენი ეთერით და მოვუწოდო კაცებს, ვისთანაც მოხდება თქვა ამ ინტერვიუს ჩატარება, რომ მიიღონ მონაწილეობა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ვიცოდეთ მათი შეხედულებები და მათი მდგომარეობა. იმიტომ ვიყო გოგიტას უკითხე, რომ რამდენად არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ვიცი რა ენთუზიაზმი მჭყალებში სტატისტიკის სამართველოზე, დეპარტამენტზე ინფორმაციის მიწოდების. არა ვარ ხოლმე ინტერვიუერებზე მაღალი აზრის, ეს ჩემი პირადი მოსაზრება, მე ამისი უფლება მაქვს და მინდა რომ უფრო მეტად აქტიურებია. ზოგადად უნდა აღნიშნო, რომ რესპონდენტის მხრიდან გამოპასუხებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კვლევის შედეგების მაღალი ხარისხის უზრუნველყოფის მიზნით და მათ გულწრფელ პასუხებზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული აქედან გამომდინარე. ნამდვილად მნიშვნელოვანია მათი მხრიდან თანამშრომლობა.
Интервьюерებთან დაკავშირებით მინდა ასევე მოგახსენოთ, რომ ინტერვიუერების ტრენინგი ან მომზადება საველე სამუშაოებით უკვე ერთი თვის განმავლობაში მიმდინარეობს. პრინციპში ეს კვლევა თავისი კომპლექსურობით და მასშტაბით ალბათ მხოლოდ აღწერას ჩამოუვარდება და მაშინაც კი თვითონ ტრენინგის ტრენერებად საერთაშორისო და ადგილობრივი ექსპერტები არიან. ინტენსიური ტრენინგი მიმდინარეობს, ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ ინტერვიუერები მაღალი პროფესიონალიზმით არიან შერჩეულები კონკურსის შედეგად. რა თქმა უნდა, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. ბოლო კითხვა მაქვს, რა დროის განმავლობაში იქნება ვალიდური ეს მონაცემები, რამდენ ხანში დაგჭირდებათ განმეორებით კვლევის ჩატარება და როდის ველოდოთ პირველად შედეგებს? პირველადი შედეგები, წინასწარი შედეგები იქნება იანვრის ბოლოს, ხელმისაწვდომი, ხოლო საბოლოო შედეგები გაზაფხულზე, სავარაუდოდ მარტის ბოლოსკენ იქნება ხელმისაწვდომი. ზოგადად მსგავსი ტიპის კვლევის ჩატარება ყოველ წელს არ არის რეკომენდირებული. შეგვიძლია ჩავატაროთ რამდენიმე წელიწადში ერთხელ, ზოგადად 7-8 ან 10 წელიწადში ერთხელ და ამ შედეგები თვისარგებლოთ ამ გრძელვადიან პერიოდზე. ან ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციას ველოდებით, რომელიც მომდენო რამდენიმე წლის განმავლობაში დარწმუნებული რომ ყველასთვის იქნება ერთგვარი გზამკვლევი. გოგიტას რო შევხვდები თავის პირობას. მადლობა სტუმრობისათვის. წარმატებები. ინტერვიუებს წარმატებები რესპონდენტებსაც. იაქტიურებ თხოვნა მაქვს და ურთიერთობებით საქსტატთან, ურთიერთობებით არამხოლოდ ამ პროექტის პარლებში, ზოგადად აქ სხვა ტიპის ენთუზიაზმია საჭირო საიმისოთ, რომ საბოლოო ინფორმაცია, რომელსაც ეს დეპარტამენტი გადასცემს, იგი უმნიშვნელოვანესია ქვეყნისთვის, ალბათ გადამწყვეტად მნიშვნელოვანია და ამ კონკრეტულ კვლევაშიც თქვენი ჩართულობა, მე გულზე მღიჯი არ ერთყათ სისხლის შემცველობა, ის ტყვიის შემცველობა სისხლში და ბევრი სხვა თამდები იაქტიურებთ ამ და ყველა სხვა კვლევაში. ურმესი მადლობა გოგიტა თოდრაძეს მომზადებისთვის, იგი საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი გახლავთ და თინა ბაუმს გაეროს ბავშთა ფონდი, იგი სოციალური პოლიტიკის მიმართულებას წარმოადგენს, მისი სპეციალისტია. სტუმრებს გავაცილებთ და სუმალი დაგიბრუნდებით სარეკლამო მცირედი პაუზის შემდეგ. ამინდის პროგნოზის სპონსორია სეუდო.